და მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის ნიკა შოუ 1 2 3 და დღეს ჩვენ გვექნება თამაში Brawl Stars-ი, როგორც იქნა ჩემ არხზე დაბრუნდა Brawl Stars-ი. არ მახსოვს ბოლოს როდის მქონდა გადაღებული ვიდეო Brawl Stars-ში, მაგრამ ძალიან ბევრი ხნის უკან. მოკლედ, გამოვიდა ახალი განახლება და არ ვიცი რამდენი გამოვტოვე, აქ რაღაც ჯანდაბა ხდება, წარმოდგენა არ მაქვს რა არის აქ, რაღაც ჩინური სტილის განახლება არის. აქ რაღაც სუშებია, აქ რაღაც ახალი რაღაცა კატანას ქვეყანა, არ ვიცი მეგობრებო რა ხდება საერთოდ. თამაში შევედი იმდენი საჩუქარი მიმცეს, მომცეს, რას ქვია მიმცეს. ხო, მოკლედ ემოციებით უკვე მიმცეს ვლაპარაკობ, მომცემს, მაგრამ რა ხდება არ ვიცი. იმდენი რამე არის. თანაც ახალი Brawl Talk გამოვიდა, ცოტა ხნის უკან წარმოდგენა არ მაქვს. მადლობა. წარმოდგენა არ მაქვს რაზე, ვინ, სად. ვაუ, რა მაგარი ეს ვისი სკინი, პაიპერის სკინია? ეს ვისი სკინია? მგონი პაიპერის სკინია. თუ ეს კი პაიპერის სკინია. ძალიან მაგარი სკინია. უი. ხო. მოკლედ, ახალი სეზონი. ეს რა არის? დავიგვიანე? არა მიიღია? კარგი, არ ვიცი. ეს ვიცი რომ დაამატეს ყოველდღიური საჩუქრები, ეს მგონი ყოველთვის იქნება აზი, თუ ყოველთვის კაია. ეს რა ჯანდაბა? პირველად ხედავ ამას. Oh my god. რა ხდება მეგობრებო, მართლა პირველად ხედავ ასეთ რაღაცებს. ძალიან ბევრი სკინებია. ეს რა არის? ეს პრავდის სკინია. კენძის სკინი მომწონს ყველაზე მეტად. რაღაც სატანას გავს. მოკლედ. ეს რა არის? რა ხდება? რა სუში რას ნიშნავს? ანუ რა? რა? მოკლედ, არ ვიცი რა ხდება. რა არის ეს? ნუ კაცრავად, Brawl Stars-ში კომიქსები როდის დაიწყო? ეს რა არის? ანუ ნუ ამის კითხვა მე არ ვაპირებ, კაი. ნუ შეიძლება მერე წავეკითხო ეს მე რა ხდება? ეს ვინ არის ეს ბაბუა? ჯან იონგ? ვინ? ჯან იონგ? შენ რა შეგიძლია მოდით ნახოთ ამ კაცს რა შეუძლია. მეგობრებო, რაღაც ჩემი აზრით Brawl Stars, უკვე Brawl Stars-ი აღარ ეს რა არის? კარგი, უკვე სუპერი მაქვს. რაღაც ჩანთებს ვისვრი. ნუ, ცუდი დარტყმები არ აქვს. სუპერი მაქვს. როგორც ვხვდები, ეს ხიდია სუპერი. და ეხლა რაღაც სხვანაირ რაღაცებს ვარტყამ. ეხლა უფრო ნაკლებს ვარტყამ და როგორც ჩანს, თუ ჩემი ანებს დავარტყა, მაშინ დაიხილებიან. ეს რას ნიშნავს? ეხლა სწრაფი ვარ უბრალოდ. აჰა, ნუ გასაგებია რაღაც. ცუდი ბრავლერი არ არის. მაგრამ ამ ბრავლერზე უფრო მეტად სპაიკი მინდა, სპაიკი. და სპაიკისთვის ძალიან ბევრი კრედიტები გვჭირდება. ხო. ეს რა არის? ეს რაღაც სუში თუ რაღაც არის? მოკლედ რაღაც სუშები დაამატეს აქ მეგობრებო, ღმერთმა იცის სად ვართ. ოჰო, ეს მეც მომწონს, ეს მეც მომეცით და სტარდროპი. ყველაფერი უფასოდ არის? მეორე დღე. კარგი, სტარდროპი რანდომი. ღმერთმა იცის ახლა რას მომცემს? ნუ, რა თქმა უნდა. თამაში დაბრუნდა. ეგრევე მადლებენ? იმიტომ რომ ნუ ეს ყველაფერი გავიდა უკვე ეს დღეები, რამდენი დღენია თამაში არ შესრულა. როგორც ჩანს. ოი. რა? ინფერნო? ინფერნო რას ნიშნავს? ინფერნო. მგონი ისეთ წამი. ინფერნო! მგონი ყველაზე მწარე ვასაბის ის მომცეს, თუ არ ვცდები, ყველაზე ძლიერი. აქ არაფერი არ ვიცი. კარგი, მადლობა მაინც. ღმერთო, რამდენი რამეა პინი? ეს არა, ეს მომავალში გვექნება. კარგი. რა ვიცი რა ხდება მეგობრებო, წარმოდგენა არ მაქვს. თამაში მართლა ცოტათი შეიცვალა. ა უ რ კოდი ჩავწეროთ და უფრო იღებლიანი ვიქნებით და იმედია ამოგვივა რამე მაინც. იქიდან ეს რა არის? სუში, სუში. სუში მე გავხსენი ეხა სურჯიზე და რას მაძლევს ეს? უფრო ძლიერი გახდა? ინფერნო. 26 დღე. კარგი და რას მაძლევს ეს? მოდით ვითამაშოთ, მოდით ვცადოთ. რა არის ეს რა და რა ხდება მეგობრებო, წარმოდგენა არ მაქვს. კარგი, მოდით შოუდაუნი იყოს მაგალითად სოლო. თუნდაც სოლო შოუდაუნი იყოს, რამდენი ხანი არ მithამაშია უკვე Brawl Stars-ში. დამიჭერია თუ რა ვერ გავიგე. ეხლა ვიღაც ძლიერებთან გამაჩინა როგორც ყოველთვის და მომკლავენ დარწმუნებული ვარ. მგონი არაფერი არ შეიცვალა, არ ვიცი მე არაფერს არ ვხედავ ვასაბი ან რამე. შეიძლება აქ არ მოქმედებს უბრალოდ. მე მაინც ვითამაშოთ Brawl Stars-ში, რამდენი ხანი არ ვითამაშია. ოპ, ერთი power cube გვაქვს, უბრალოდ ორი უკვე. უკვე სამი გვაქვს. როგორც ჩანს აქ სადღაც ახალი ბრავლერი დადის და მგონი აქ არის, ხო? ის ჩემია? წესით მე 320 თუ რაღაც თასი მაქვს სურჯიზე. წესით აქ ძლიერი ისინი უნდა იყვნენ. პერსონაჟები, ადამიანები, რა ვიცი. El Primo. Come here. El Primo. ახლა შემდგომ გაიქცევა. ერთი სუპერიც კი არ მაქვს. ეხლა ძალიანაც გავძლიერდი. ისინი ბოტები არიან თუ ნამდვილი ადამიანები არიან? რა მგონია რომ ესენი ბოტები იყვნენ, იმიტომ რომ ბოტი არ მოიქცევა. აა ხა კარგი დებილობა გავაკეთე რა თქმა უნდა. ყველა დავახტი თავზე. ნუ სად უი შემთხვევით კიდე ერთ თამაშს დავაჭირ. უი, ეგზიტი გვაქვს, შანსი ექსიტ. კიდე. ნუ ძალიან დიდი მადლობა Brawl Stars. ძალიან დიდი მადლობა. აი კოდი აურუმ გვეხმარება. ეხა ნუ ძალიან კარგი. ძალიან კარგი. მადლობა დიდი. ბრავლერი მე მეგონა სკინი იქნება, სკინიც კარგია რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც ბრავლერი უფრო მერჩენია. აგერ მაგალითად ეს რამდენი ეს 29 რამდენი, ნუ შემიძლია ალბათ ვიყიდო. რა გინდა? ეს რა ახალია? ვაუ. ძალიან მამას ვიყიდი ალბათ მასზე. შევაგროვებ და რამდენი ისინი მაქვს? ოქროდ რაღაცები. კარგი. მას ანჯელოზე ერთხელაც კი არ მithამაშია. მოკლედ აქ ძალიან ბევრი ბრავლერი ყავს, რომელზეც შემიძლია აი საკმაოდ გავქაჩო ეს ბრავლერები, აი მაგალითად ეს, რა ქვია მას, Maple თუ რაღაც. კარგი, მოდით ამოვრჩეთ ლოლა, ლოლა. მოდით იყოს აი ეს. ლოლა ერთ-ერთი ჩემი საყვარელი პერსონაჟია, ამიტომაც ლოლაზე ვითამაშოთ. და კიდე შენზე რა სკინი შეიძლება ვიყიდო? აი ეს მაგალითად კიდე ძალიან კარგი სკინი. მაგრამ არ მყოფნის ჯერჯერობით მასზე. ნუ კიდე არის აი ესეთი სკინი. ნუ რა ვიცი. არა მგონია რომ იმისთვის. ღირს დახარჯვა. აქ კიდე რამდენი ბრავლერი, ისე 4, ისე კიდე არა, ისე ბევრი ბრავლერი არ დამრჩა გასააქტიურებელი. ერთი წუთი. რა მინდოდა ეხლა ღმერთმა იცის. რაღაც მინდოდა მეგობრებო, მაგრამ მერე მომავალში გავიხსენებ. ეხლა ვიყოთ. ვითამაშოთ კიდე. ეს პაიპერის სკინი ძალიან მომწონს. კარგი, ნატალია. ოი, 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 კედელს არ დავარტყამ. ახ, შეო ნატალია. მოდი აქ. დეიდა ლოლა მოგკლავს, ხო? ოპ. ნუ ლოლაზე ხა ადვილია თამაში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თანაც უინტერესო, იმიტომ რომ ძალიან ცოტა თასი მაქვს მასზე, ახალი ბრავლერია. ახალი ბრავლერი რომელიც მყავს. ამიტომაც ბევრი ის არ მყავს მასზე თასი. და თასი თუ ბევრი არ მყავს, მაშინ ბოტებს, ანუ არა ნამდვილ ადამიანებს მიგდებს. ნამდვილ ადამიანებს, რა თქმა უნდა, უფრო ძნელია თამაში. მორჩა, სად ადის ვიღაც ბოტი არის აქ. ვიღაც რობოტი არის აქ. სად ჯანდაბაში ხარ რობოტო? აგერ ყოფილა. რატო გაიქეც? აი მოდი აქ. Little friend. ოკეი. ოი, კიდე ერთი სუში მომცეს? ეხ, აქედან არაფერი არ მომივარდა. მაშინ გამიღიმა როგორ იღბალმა გამიღიმა როგორც ჩანს. ხო, კარგი. ეხლა კი მოდით, აი აქ ახატია ვასაბი თუ რაღაც. შეიძლება აქ შეიძლება გამოვიყენო სურჯიზე ეს თავისი ეფექტი ვასაბის შესაძლებელია. მოდით აბა ვნახოთ. ნუ კი, მგონი ვასაბი შემიძლია გამოვიყენო. აი, კი, ეხლა სხვანაირი ვარ, ვასაბის გამოყენება აქ შემიძლია. სხვანაირად გამოიყურება აი თვითონ ქვევით რაც არის. აქ რა უნდა გააკეთო? უნდა შევაგროვოთ უბრალოდ? უბრალოდ უნდა შევაგროვოთ. მორჩა? მეტი არაფერი აზრი არ აქვს ამ თამაშს. სურჯი იმიტომ მომწონს, რომ ძალიან ძლიერია და ეგრევე ერთი დარტყმით ყველას კლავს. კარგი. როგორც ჩანს, ვინც ყველაზე პირველი ამ ყველაფერში აგროვებს, მოკვდი. ის გაიმარჯვებს, როგორც ჩანს. 30 პოინტი დავრჩა მოგებამდე. აა, ეს შენი ნახე ვირთხა. ისინი რომ მქონდა შეგროვილი, შემენახა როგორც ჩანს, ანუ აი ეს რო ავხდი. ძალა რომ ხომ მომემატა. აბა, მოდით აქ არა, უი, უი, მომკლავენ ისე არა ეხლა. აა, მივხვდი, ერთხელ რო ავხვდები, ეგრევე მაქსიმალურ ლეველზე გადავდივარ. აი ამ ვასაბის გამო როგორც ჩანს. მე რა ხდება, სად ვარ? მოვიგეთ. თითქმის წავაგეთ. ოკეი, რაღაც საინტერესო არის. აბა რა მაქვს ესა? ო, ისევ კრედიტები ძალიან კარგი. ნუ კრედიტი მადლობა ღმერთს ბანკში რო არ არის, არამედ თამაშში. ან თამაშიც კრედიტი ცუდია. ნუ აი ეს კრედიტი, თვითონ ვალუტა კრედიტი. ღმერთო. მაღაზიაში რაღაც უფასოა. საინტერესო რა არის. აა ეს გასაგებია. ვინმე ბრავლერზე მინდა ეხა ვითამაშო. აი ბევრი ხანი რო არ მითამაშია ეგეთზე. მომენატრა ცოტათი Brawl Stars. გენერალ გავსი. რავსი, რა ვიცი. ბევრი ხანი ამაზე არ მითამაშია. რა ვიცი, გენერალ გავსზე ვითამაშოთ. და სად ვითამაშოთ? ისევ იქ? აქ შეიძლება თამაში? არა, აქ არ შეიძლება თამაში. აა მოდით იყოს აი არ ვიცი და არ ვიცი. აი ნესტი იყოს მაგალითად. ბოლოს ვითამაშოთ. თქვენ კი მეგობრებო სულ დამავიწყდა ამის თქვა თქმა დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არქი და ზარის ხელაკს დაჭერეთ. რადგანაც მით უფრო ბევრი გამომწერი მყავს, მით უფრო დიდი მოტივაცია მაქვს რომ გადავიღო თქვენთვის ახალი ვიდეოები, მით უფრო ბევრი ლაიქია, მით უფრო მალე გამოდის ახალი ვიდეოები და მით უფრო ბევრი ზარის ხელაკია თქვენ თვითონ არ გამოტოვებთ ახალ ვიდეოებს და ეს რა არის? აი ამ დამავიწყდა ჰენკი ხო ქვია ამას მგონი. მისი ეს ბურთი ადრე სხვანაირად გამიყურებოდა, ეს მახსოვს. და კიდე სეიფის გულები სხვანაირად გამიყურებოდა. შეიძლება ამ ვასაბის გამოა ეს. ოპ. ნახა მოვკვდები. ნუ ისიც მოკვდა. მოვიგეთ ასე მალე. საერთოდ ვერაფერი ვერ ვიგრძენი. კარგი, ძალიან კარგი, თუ ასე მალე მოვიგეთ, პირიქით უფრო კარგი არ არის. და სტარდროპი ავიღეთ. ნუ სტარდროპი ქვია, საერთოდ დავბერდი მეგობრებო, Brawl Stars-ში არაფერი არ მახსოვს, რაღაც ახალი ამბები ხდება აქ, რა ხდება? Brawl Talk-ი? კიდე ერთი Brawl Talk-ი არ გამაგიჟოთ. ეს რა არის? აქედან არაფერი არ მოვიციათ ჩვენთვის. ნუ პირადად მე არაფერი არ მიხია აქედან. იქნებ გამოვტოვე. ეს რა არის? რა ხდება? მაისადით მეგობრებო? მოკლედ მე ვიდეოს გარეშე ვითამაშებ და კიდე და რატომღაც Brawl Stars-ი გატყდა, რაღაც დაემართა, ეკრანი ქვევით ჩოჩორდა, რო ვთქვათ, მაგალითად აი ეს ამოვირჩიოთ. არა, მაინც არ გასწორდა და კარგი, არა უშავს. თქვენ არ დაგავიწყდეთ ისევ და ისევ ამ ვიდეოს გამოწერა და დალაიქება, რადგანაც მით უფრო ბევრი გამომწერი მყავს, მით უფრო დიდი მით უფრო ბევრი გამომწერი მყავს, მით უფრო დიდი მოტივაცია მაქვს რომ გადავიღო თქვენთვის ახალი ვიდეოები, მით უფრო ბევრი ლაიქია, მით უფრო მალე გამოდის ახალი ვიდეოები და მით უფრო ბევრი ზარის ლაკია თქვენ თვითონ არ გამოტოვებთ ახალ ვიდეოებს. რა ხდება? რაღაც კლუბი არის. აა, ეს კლუბი მახსოვს, კი. სად წავიდე რა? აა, გაჭირდა როგორც ჩანს თამაშმა. ეხლა რა უფასო სკინს მივიღებ? როგორც ჩანს. ვაუ, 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 ვაუ. რა მაგარი რაღაცაა. კარგი. მოკლედ, მეგობრებო, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ზარის ღილაკს დაჭრეთ. თქვენთან იყო ნიკა შოუ 1 2 3 და ყველას კარგად.